მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. Tradițiulat vizcăb ce un autorul gădat semas tuti sopeli. Romelic mițunili are guarebis din amțulta darbaze gărțot guarebis istoriaze. Ce mă ძვირფასო მეგობრებო. Dres ce un studia și gărăleba holoderti guari, guaris din amțuli, guaris anumat genelii, dacă gățnot dres mat. Mama Ioane, Cetlișvili, Arhimandidi, Samevi Sakatedo Tradzilis, Udelt Sahuri. Constantinem Cetlișvili, Sakartolos Tehnicului Universității, profesori. Ce mă duc pasul meu, Gobrebo, Robert Smoger Senebat, Cven, Vokvaus, Guaris, Tinam, Golebi, Anguaris, Armumat, Gelebi, Agerugue, As scoarze mediaris camusuli, ce înscada ce mașii, dar mengoni este alien cargiari, ce nimă mă uit, au bistuisat, da? Oile tau bistuisat, da, mi-am istuis tu, isini, tau isi, guaris, tundat, sincire, istorias, ce este alien rametu, sahele biciuleba, guare birceba, restuisa ce în mațina preguma, se schida oare sa mi s-a tius romșen, ar ce nebiete, siți mindevi, da? Desaris, m-am romeli gori sahar, da, romeli gori sahar, romit kmeva, da, uite, mi-am des cartulepsi, uite, s-o mi-l tramt gurze, tot ce orice caz dau lept, am uite, un avit sodet, da, condes hutis și și, merta nahlos un avicot, upar ma dablu să tat, es, mă usminut, ce în, ce în și levis, dar romat gen levis, da, gori s-i n-am spus. Am avut că nimeni. Mă visam, mă visam, mă visam, mă visam, Cădă țeama și mulțumesc, țara mă trebuie să usură, când scădă țeama, când scădă stulmărs. Ce unii goare țara mă trebuie să romeli goare și să-ți acceve crevăt, eu să am văzut ce adică și lups. Păi, pa, dacă mă să ce mă cargă, eu gaga harot, gaga mbravus, gaga mbravus, pe la ertat, rom, erti ani sa cartelul sus, ce mă goare mă, tundă spatara a gurii, dar dus rom, omul și ce unii taube, bilobile, vizgaizer de vian, Iisodnen, Rogorcu, în angleștine, visi goris, visi goris, ani arian, raga u gete bie, trasa gete bie, da, raunda bie, gete onda. Anu, ce-ți gvihari, da, uia ma geba, ce-ni, goris, ce-ți gvihari, da, uia ma sa ukunovani, tradiția, ce-ni zgoris, azda. Ai mama, ma gimi, da, da, megit, ha, rodis da, el od sat, ce-ni goari, romel cerși, romeli hati aris, ce-ni goris, da, ramde ni hat goris. Sunt în Jakarta, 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 sunt în Informația, ce ai zis, am auzit, am văzut, internet și țară, spau, camur ce uli, spinda, spinda, ectime, care geli, ce dușvili, probabil si un netlicem, ponestri, ținem zvari, da, divi, sava, da, mi-a sa magi. Vă se iți unde vădă, mi-a pis mozovatas, ghiogi, mi-a trebuit să mă zvari, ho, pe sopeli, haș, mi-a cuala, mi-a zis, ca haci, mi-a smirat, dar se buli, azre, nu am vrut. Care în vidim, ovația de mea ne-i hoda, eu ne-a fost să-mi care disu dornășe, dar ți-a rulit, sau de vorba mea, s-a gvară, o să arma din lege, o să-i dau gustul să aris, mi se xene ban, îți vei da nisa, vei grijă, vei trebui să aud, ți-i rost la sulut, ca o să sulut, bine, bine, ai tigoarce. Poți să-i văd cum e să-i șerui cribut. Am de nihap ce dușu. Ati e ta zeme, te ești tu. Uf, ce așa nu gândit. Ești tu. Deci, eu, trutmete, ima și ședihas. Ok, oțeul și oțeul și oțeul și oțeul și ședihas. Ok, ești tu. Beuri, beuri, gam, gai, eu, humorul, o să-i îngoardero. Oela e naze, e tal mea, da, oela, te-am să opriu și oela ze gaurțe, e nevândă, din goarie, ne-am tu. Romeli hati e arist. Ce ne goaris hati, Iuris? Tu și-o plisit hatia, ase Iisul Ahlachans, ramă de nimeni dristi, e bă, îți mingă Simon Canel, să ne vizdre, da, s-a puțulit ce ai ca ertebi de azri ce ne vorbăs, hello ce au și. Talien, gali. Simon Canel, Simon de tia seti s-o pildes, ce nu și le vizhor, în acea rășită, o să agartă ulușe ce ne vorbă. Ti s-a lăbit, da, are cu că uiți că
ფაქტიურად დაიწყო დაზეშენება და მოუწოდებ ჩვენი გვარის ყველა წარმომადგენელს რომ თუნდაც ერთი ლარი თუნდაც 20 შევეციოთ ამ საქმეს რომ ეს ტაძარი ჩვენი ერთგვარი ავტოპორტრეტიც იქნება ჩვენი ერთობისა რომ ერთობით უნდა ავაშენოთ რამოდენიმე ტაძარი ასე საგვარეულოდ აშენებული მონაწილეობა აქვს საგვარეულოთებს მიღებული ამ ტაძრების შენებულში ან განახლებაში და ახლა ეს ერთიანად თავდაბოლოდე ვინდა რომ ეს ტაძარი აშენდეს ჩვენი შილენმა აშენოთ კი ერთი შეწევით უნდა გამოგვივიდეს აბა ჩვენ ახლა მე მგონი უფრო ფართეთ ბატონი პროფესორი უფრო გვეტყვის ჭედლიშილებს და რას გვეტყვის შეესწები ის ინფორმაცია რომელიც ჩემს ხელთ არის გადმოხცე გაიხარით გემიც საერთოდ ხელობამ ჭედელზე დაფუძნებული გვარები ფართოდ არის გავრცელებული მთელ მსოფლიოში და ეს ალბათ იმით არის დაპირობებული რომ ჭედელი აიყო საფუძველი ეროვნული ეკონომიკისა და თავდაცვისა აი თუნდაც რომ ამბობთ უზარმაზარი ცივილიზაცია ქონდა სამხრეთ ამერიკაში ინკებს და მაიას ტომებს და არ ქონდათ მათ ლითონისი არაფერი უჭედლები არ ყავდათ და რამდენიმე ასეულმა ესპანელმა რომელიც შეერაღებული იყო ტოლედოში და ფერარაში ნაცვლობი ხმლებით თავზე დააქციეს ინკებს მრავალათასიან არმიას თავიანთი ესეთი მოწინავე ცივილიზაციის პერიოდში მეტადაც უჭედლებს უზარმაზარი გავლენა ქონდათ და ამიტომაც არის რომ საქართველოს ყველა კუთხეში და მთელ მსოფლიოშიც მჭედელზე დაფუძნებული გვარები ძალიან ბევრია. აი თუ და სლავურ ტომებში არის კოვალსკი, კუზნეცოვ, კოვალ, ინგლისურ ენაში ძალიან ცნობილი გვარია სმიტი ან გოლდსმიტი, გერმანულში შმიტი, თქვენ წარმოიდგინეთ აი იტალიურში შესანიშნავად ჟღერს ფერარი. გახლავთ მჭედლიშვილი პორტუგალიურ და ესპანურში პერეირა ნუ საქართველოში მჭედლიშვილები ვარ ჯერ ყველაზე მეტი და შემდეგ მჭედლიდან წარმოებული გვარები არა მჭედლიძე არის მჭედლის საფუძველზე შექმნილი გვარი სვანურში მუშკუდიანი მუშკით რამდენადაც მომითხრეს არის სვანურენაში მჭედელი არის მეგრული გვარი ჭკადოები და ასე შემდეგ და ყველანი ესენი არიან ერთი ასე ვთქვათ პროფესიის მჭედლის სახელიდან წარმოშობილი და მრავალსაუკუნიანი ისტორია აქვთ მათ რომელი საუკუნიდან ფიქსირდება? ფიქსირდება აი ჩემი მონაცემებით ეს არის 17 საუკუნის დასაწყისში. მას შემდეგ რაც შაჰაბაზმა გაანადგურა გარეჯის ლავრა, იქ დაინიშნა ახალი წინამძღვარი, ეს იყო გურული თავადი მაჯუტაძე და არის შემორჩენილი სიგელი, სადაც გურული თავადი მაჯუტაძე წინამძღვარი გარეჯის ლავრისა, ასე თქვა ხელშეკრულებას უდებს სოფელ თვალის, ანუ დღევანდელი საგარეჯოს მცხოვრებს, ვინმე ქიტესა მჭედლიშვილს, რომ მას მონასტერმა არენდით მიიღოს ორი თვალი წისქვილი. ესე იგი ეს ამ წისქვილი, მაშინ გარეჯი მოგახსენებათ იქ წყლის პრობლემა არის და წისქვილები კიდე თვალი იმიტომ ერქვა, რომ წყაროსთვლები ამოდიოდა ბევრი და წისქვილებს ამუშავებდა დღევანდელი საგარეჯოს თქვა ტერიტორიაზე ზემოთ მაღლა და ამ ქიტესას ჰქონდა ეგ წისქვილები და ხელშეკრულებით გასა ის. ეს არის ერთ-ერთი პირველი რამდენადაც მე ვიცი მოხსენიება მჭედლიშვილების გვარისა. ცნობილი მოღვაწე მამა ივანე ახლა აღნიშნა კიდევ ახლად ეთიმე ჯეტრიშვილი რომელიც იყო უკანასკნელი მეფის კარის მოძღვარი და უზარმაზარი როლი შეასრულა გარეჯის ლავრის აღორძინებაში და იქ დაბრძანებულია კიდევაც გარეჯის ლავრაში არა შემიძლია აღნიშნო კიდევ რომ რუსული ორიენტაციის სიმამდე იყო სასტიკად შეურიგებელი მებრძოლი ალექსანდრე ბატონიშვილი და რომლის უახლოესი თანხლებები და მებრძოლები იყვნენ კაკაბელი, მაცხოვრებლები, მჭედლიშვილი და აზნაურაშვილი, რომლებიც არ შეურიგდნენ რუსულ ასე ვთქვათ მთავრობის გაძლიერებას და რუსულ ხელისუფლებას და ბოლომდე უერთგულეს ალექსანდრე ბატონიშვილს და გახდნენ მას თავის ბოლო გზაზე სპარსეთში. ეს ორი მეომარი კაცი ასეთი იყო. საერთოდ ჩვენი გვარი მთელ საქართველოში არის გავრცელებული. გარეკახეთში გახლავთ ფუძე საგარეჯო და კაკაბეთი, შიდა კახეთში ქიზიხში ვაქირი და ანაგა გამამხარეს შილდა ყარელი და მრავალი სხვა ადგილი და იმერეთშიც გახლავთ ჩვენი მოგვარე ხალხი საკმაოდ დიდი რაოდენობით აგერ თბილისის გვერდით მთელი უბანია სოფელ დიღომში ჯეტლიშვილებისა და ქვიშხეთში კიდე სადაც აღმოსავლეთის პორტალია ცნობილი
ციფის გვირაბის ჭედლიშვილების უბანში. ძირი საიდან მოდის მაგის? აი ძირი. ძირი საიდან მოდის და პროფესიიდან, იმიტომ რომ ეს არა ეს გასაგებია. ქართლში იყო თუ კახეთში მჭედელი, მისი შთამომავლები ციფრი იყვნენ, პატიოსაცემი ხალხი მრავლდებოდნენ კარგად და პირველი მჭედლიშვილი. პირველი მჭედლიშვილი დოკუმენტურად, არა დოკუმენტურად და საბუთები არა. მჭედლიშვილი არა და თავისი წარმოიქმნენ ისე როგორც პორტუგალიაში პერეირები, ისე იმერეთში იმერელი მჭედლიშვილი ლები, კახეთი მჭედლიშვილები, ქართლელები, მაგრამ ერთის არის აი რომელი პირველი წამოვიდა იმის ხარო არა გვაქვს. იმის ხარო არა გვაქვს. იმიტომ რომ მე ბოდიში გიხდით ახლა ბრეგვაძეები, მე მთელი ცხოვრება ვიცოდი რომ იმერელი ვიყავი. აღმოჩნდა რომ ყოფილიყავი რაჯველები. რაჯაში, რაჯა პირველი ორი ძმები ყოფილან, რომლებიც ერთი წამოვიდა იმერეთში, იმას იმდენი ვაჟები არ ყავდა იმერეთში და ახლა 80% იმერეთის არის. მაინც თელი ცხოვრება ვიცოდი იმერელი ვიყავით. და ძირი მაინც იქ ყოფილა. ბატონო, მაგრამ ახლა ბრეგვაძეების ეს თქვა უნიკალური გვარია, არა? აი ეს ფუძე უნიკალური არის. და ჩვენი კიდე ფუძე არის საერთოდ მთლიანად ქართული და ჩედრიდან წარმოქმნილი. აი პერეირა და თქვა ფერარი იტალიურად და უკრაინულად და პოლონურად კოვალი და კოვალსკი იგივეს. იგივე. ამიტომ ეს თავისთავად იმერეთში და წარმოიშვნენ სამეგრელოში ჭკადუები, მუშკუდიანები თქვა სვანეთში და ასე შემდეგ, მაგრამ ერთს ვიტყოდი, აი გენეტიკური ისა გვაქვს ჩვენ ჭედლიშვილებს თავისებურებანი, რომელიც გინდა იმერლებზე და გინდა კახელებზედაც და ქართული წარმოშობის ჭედლიშვილებზედაც მოქმედებს. ეს არის შრომის მოყარეობა. და ეს არის ნაკლები სტრაფვა განდიდებისა და მაღალი იერარქიული და ადმინისტრაციული თანამდებობის დაკავების არ გვახასიათებს ჩვენ. აი ჩვენს ისტორიაში უკვე თანამედროვე ისტორიაში განვიხილოთ, ვერ ნახავთ ვერც ცეკას მდივანს, ვერც დიდი ადმინისტრაციული თანამდებობის მქონე პირებს, მაგრამ სამაგერად ბევრია პროფესორები, დოქტორები მეცნიერებათა, ცნობილი ექიმები, ჟურნალისტები და ასე შემდეგ. აი ეს გვახასიათებს ჩვენ და არა აქვს სურვილი. არა აქვს სურვილი. განა არ რჩევენ. არის იცით რა, სურვილი რისგან არის, იცით ალბათ თავის დროზე ბერნცმა რო თქვა, რომ არც არავინ ყავა პოლია და არც არავის ყმა ყოფილიბა, რომ როდესაც რაღაც იერარქიულ საფეხურებზე ადიხარ, შენი თავი უნდა დათრგუნო, რაღაც უარი თქვა, რაღაცა უნდა შეეგუო, რაც არ გჭირდება და ამით აღწევა მიზანს და აი ეს არ გვახასიათებს მჭედლიშვილებს ჩვენ. როდესაც ინტელექტუალური პოტენციალი საკმაოდ გვაქვს, მაგრამ აი ესეთ რო თქვა, რომ აი ზოგიერთი გვარები არის განთქმული, იმით რომ ძალიან ბევრი ადმინისტრაციული გამოსხმის ხელმძღვანელები ყავდა და ასე, ჩვენში ეს არ არის. და მე ვფიქრობ, რომ ეს კარგი და მახასიათებელი თვისებაა ჩვენი მოგვარების. აბაო, ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, მე მყავდნენ რამოდენიმე მამაო მათთვის ეს შეკითხვა არ დამისვავს. მე მგონია, რომ გვარს რომ ყავს სათავეში ხდის სახური, მე მგონია ის გვარი უფრო მათში არიან ადამიანები, რომლებსაც უფალი წავთ. მე ჩემი აზრით ეს შეკითხვა მინდა დაგისვათ, ალბათ უფრო მეტად მუშაობთ ამ ხაზით გვართან და განსხვავებულად გვართან, ამის თქმა მინდა. იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ბრეგვაძეებს ყავს ორი, სამი მამა ყავს, ერთ-ერთმა ორმა მამამ, რომელმაც დააფუძნა ბრეგვაძეების საგვარეულო ჩვენთან ერთად და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის სათაშორის სულიმას გვექატაგება, რომ აი ეკლესიაში იარეთ და ეკლესიური გახდით და იამაფება ეს, რომ რაც მეტი ადამიანი იქნება ეკლესიური და თქვენთან ეს როგორ არის ჯერში? პირველი წინამძღვარი ჩვენ სოსო პაპა ეყავდა, ესეთი იოსებ ჯერდიშვილი ყედა გამორჩეული ადამიანი გარდაიცვალა. თავმჯდომარე ზაქარიამ ჭედლიშვილი ჩვენ ბარში და მე ცნობილი ესეთი პატრიოსანი კარგი კაცია და ახლა ხანს მოხდა ისე, რომ თხოვეს და თუ რო ყოფილიყავი ამ თანამდებობის პირი, რაც ახალი დანიშნული ვარ, მე უბრალოდ მიჭირს ზოგადად რაღაცაზე ადამიანების რაღაც ნებისმიერ რაღაც თხოვნაზე უარის თქვა იმ გაგებით, რომ თუ კი ეს ადამიანები თვლიან, რომ რაღაცა შეიძლება ამით უფრო კარგად გაკეთდეს, მაგიტომ დავთანხმდი ამ ესე ვთქვა თანამდებობასაც, რომ კი ბატონო ტაძარი ასე შეიძლება პასუხისმგებლური რაღაცაა გასაკეთებელი და აი ნათლული საკმაოდ ბევრი ყოს და ახლა 200-მდე ნათლული ყოს, სწორედ მაგ მიზეზით თანხმდები ხოლმე ნათლულებსაც, რომ იყოს სერიოზული. არა, ზოგადად ზოგადად, მაგრამ
Холод იმის გამო რომ იცის რომ სასულიერო იყოს ნათლია, სხვა პასუხის გებლობით გაიზრდება ეს ადამიანი, რაც არ შეიძლება დაახლოებით იგივე იქნება, რომ რა თქმა უნდა, გამიხარდება თუ უფრო სხვანაირად სხვანაირად დამოკიდებულება იქნება გვარის წარმომადგენლებს ერთმანეთის მიმართ. Primul rând, cine a găvert în de bine eclesiistii așa. Așa ars. Am îndată dar ce vreau la dămiani. Da, eclesiul îți xoră bătău. Păi de azi vreau neva. Fot cu el. Sulieri e de bătă. Xorțiel de materialul răzic ce de bătă mai bucțe. Am văd. În vreun rând și sulieri. Mă maxos mamă ce ni se xodra. Să mă bis să câte drept adri să aha când tot ce ți rom se vede ne tilia mai ores. Ai თქვენ რა შეგიძლიათ გაქვთ ახლა ერთი ხუთი წუთი რა გინდათ უთხრა თქვენ გვარს და სრულიად საქართველოს დავუცხოთ მაგრამ დავუცხოთ ჩვენო გვარის წარმოადგენლობა ყველაფერმა გაგეხარა ღმერთმა მოგცეს სულიერი წინსვლა სულიერი სიმშვიდე ღვთის წიაღში ეკლესიაში უნდა ვიყოთ გაერთიანებული სხვა ხსნარი არის ესეთი ერთ-ერთი წმინდა მამას აქვს ესეთი გამოთქმა რომ მითხარი ვინ გადარჩა ნოეს კიდობნის გარეთ და დაუიჯერებ რომ ეკლესიის გარეთ გადარჩენა შესაძლებელი. ასე რომ ყველა ადამიანი არა ვთვისობა მარტო ეკლესიაში არ ეხება. დიდი ეკლესიის წიაღში ან ნოეს კიდობანში უნდა ვიყოთ. უნდა ვიყოთ საღვთო საიდუმლოების მონაწილეების სხვა ხსნა ადამიანისა არ არსებობს. ხოლმე ძამაი და ყაი ამ თქვას ადამიანმა რომ ღმერთი არ არსებობს, ღმერთი თავისთავად არსებობს, როგორც ახლა შეიძლება ადამიანი გავიგოს, მზე არ არსებობსო, მაგრამ სულ ძანიშნავს, რომ მზე არ არსებობს. როგორ ხედავთ ეს არ არსებობს? და ასე რომ ღმერთი ნამდვილად არსებობს და ჩვენ გვარს უამრავი ხატია გამოჭედილი, უამრავი სიწმინდეა გამოჭედილი, ხო, ჩვენი გვარი წარმომადგენლები აკეთებდნენ ამას და ძალიან დიდი მადლი აქვს ჩვენს წინაპრებს დაგროვილი ამ ყველაფრით და ეს მადლი არ უნდა გავაქაროთ. Ეს მადლი უნდა შევინარჩუნოთ და არა მარტო ჩვენმა გვარმა მჭედლიშვილმა ყველამ უნდა ვიზრუნოთ რომ ერი გამრავლდეს. სხვა შემთხვევაში კი ვხედავთ რომ უკან უკან მიდის ამხრივ ჩვენს ერში მდგომარეობა ძალიან ცივდება ჩვენი ერის გენოფონდი და რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს ეს ყველაფერი ღმერთს ხო რომ ეს ყველაფერი მარე გამოსწორებულიყოს და ეხონოს ადამიანებს ამისთვის ბევრი რა. მე ბოდიშ მოგიხდით პატარა ეს მინდა ჩემი ცხოვრებიდან გითხრათ რომ 25 წლის წინათ მე მქონდა შეხვედრა დედა პარასკევასთან. ნუ ცოტა იმდენად არ ვიყავი ამ სულიერ გარკვეული საკითხებში და ზუსტად 2 საათის მანძილზე მოგვიწია ბაიქრობა. ბაიქრობა ვერთანუ ქნას, ვერთო მაბადია რომ მასთან ვიბაიქროს, მაგრამ მე ჩემაზრებს ვეუბნებოდი ის თავისას ვეუბნებოდა და მარწმუნებდა და მე მთხოვა რომ შენგანო ძალიან კარგი საეკლესიო პირი დადგება, კარგი მამაო დადგებაო. Da mere bolos tu davshordit ertmanets mitkhra daimakhsore chem sitqavo gaghiareben eris katsato. Ეს ჩემთვის ალბათ მაშინ იყო რაღაც ზღაპარი. გავიდა რამოდენიმე წელი, ჩამოყალიბდა გვარის წინამძღოლთა დარბაზი და რა ვიცი, გვარმა გვარის წინამძღოლთა მირჩია. რამოდენიმე ჯერ დავესწარი ჩვენი ილია მეორეს, ჩვენი უძმინდესის შექმნილია გვარის წინამძღოლთა დარბაზი, მისი დაფუძნებულია და ამ დარბაზს დავესწარი, იქ უკვე 21 კაცში ამირჩიეს მე. Da, ramutini mehnis shemdeg moxta ise ro tanatavish domare tavichis. Rotsa chemtvis es aimtslebis tsin iqo albat ragats kaugebari da sartot azratats ar bugvido. Da dges dreobit gvaris tsinamtsholta darbazis tavshdomare var ise ro im gvarebs tsarmoedginet 10000 katsi ro aichets da imere imis tavshdomare ro khar. Ეს ცოტეს, აი როგორც თქვენი მამაო იმიგეუბნებოდით, დიდი პასუხისგებლობა არის. ეს რომ
მაგალითი მიცე შენ შენ გვარს მაგალითი მიცე და მithumetes როდესაც мама ვგზანდებით და ღვთის მსახური თქვენ რას ეთყოდით ჯედრიშვილებს ჯედრიშვილებს მგონი ძალიან ბევრი არიან ჯედრიშვილები გამოცდილი ადამიანები პროფესორები ვართ თუ მომას გვაზრებს სპორტსმენები ეს ხო ყავთ გვარში ყავს სპორტსმენებიც მეცნიერებიც ცნობილი ლიტერატორებიც ექიმებიც და ასე შემდეგ და შემიძლია ჩამოვთვალო ისინი რამდენიმე კაცი თუ მასშტაბი ჩვენი კი კი ძანეთ კი ვატებს მაგალითად ხას გავსვამდი იყო ესეთი ცნობილი ჟურნალისტი გაზეთ კომუნისტის რედაქტორი დავით მჭედლიშვილი ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. ახლა ეს იყო საქართველოს პირველი გაზეთი მაშინ კომუნისტების დროს, თუმცა არავინ ფიქრობს ახალმოთავობამ რომ მარტო ეს კომუნისტური იდეოლოგიას გადაგებდა. არა, ეს იყო ესეთი მოწი პირველი გაზეთი რესპუბლიკაში, სადაც ყველაზე ცნობილი თავის დარგის სპეციალისტები და პატრიოტული ხალხი თავიანთ მოსაზრებებს გამოხატავდნენ გარკვეული მოვლენების გარშემო. ეს მითი იყო ცნობილი ეს ისა. შემდეგ ჩვენ ყავდა შესანიშნავი პიროვნება ფსიქოლოგიის დოქტორი პროფესორი გიორგი ჯედრიშვილი, რომელიც იყო ბოლო პერიოდში უნივერსიტეტში ფსიქოლოგიის ფაკულტეტის დეკანი და უნიკალური პიროვნება იყო რითი, რომ ახალგაზრდობაში ომის დროს გახლდა ენგავედების ჯარების ოფიცერი, ლეიტენანტი და იალტაში ერთ-ერთი და დაცვის სტალინის, ჩერჩილისა და როზველტის დაცვის ერთ-ერთი ოფიცერი გახდა ისა და შესანიშნავი პიროვნება იყო ინტელექტუალური მაღალი დონის პიროვნება, მაგრამ ძალიან თავშეკავებული იყო, რომ ეკითხებოდით ხოლმე რა იყო და როგორ იყო ინფორმაციაზე. შეცოცხლეს ბანძეზე არ აქვს უფლება. არა, უფლება კი ჰქონდა, მაგრამ თავშეკავებულად იხსენებდა და მე რომ შევეკითხებოდი მაინტერესებდა ეს თემა, ხო ასე იყო, ესე 500 იყო ინკადეს ოფიცერი, მათში ერთ-ერთი, რომელიც არა გარე პერიმეტრს ისავდა ამ დიდი სამეულის შეხვედრას. ჩემი ყველა ჩვენ არაჩვეულებრივი დისიდენტი პოეტი, ცნობილი ექიმი შალომ ჯედრიშვილი, რომელსაც ახლა ხან 100 წელი შემოსულა, ეს არის მხოლოდ უნიკალური პიროვნება, ვინაიდან ის ახალგაზრდა მეორე კურსის სტუდენტი 1953 წელში პატრიოტული ლექსების კითხვის გამო დააპატიმრეს, ორი წელიწადი აქ ციხეში ყავდათ, შემდეგ გადაგზავნეს ვოლოგდაში, შემდეგ მოხდა ვორკუტაში, იქ ყველაზე უფრო საშენელ შახტებში ამუშავებდნენ თითქმის 10 წელიდან მეტი. ბოლოს 53 წელში მას მიესაჯა სამუდამო გადასახლება ყარაგანდაში, სადაც დაამთავრა მან საბოლოოდ ეს უმაღლესი სასწავლებელი და ექიმი გახდა და მე 56 წლის შემდეგ 57-ში ჩამოვიდა თბილისში და დაიწყო უკვე უფლება მიეცა საქართველოში ჩამოსვლის, ოღონდ თბილისში არა. და ამიტომ იყო შოუში, ახტალაში, კიდე წალტუბოში ექიმი, მკურნალი ექიმი და თვითონ სანატორიუმის მთავარი ექიმი და იქ მუშაობდა სანამ 60-იანი წლების ბოლომდე, ესე იგი უკვე არ მიეცა საშუალება უკვე თავისუფლად რომ ერმუშავა და ეღოცა. შესანიშნავი ლექსების არის ავტორი, ცხინვალე წიგნი დაწერა და იქ სოლჟენიცმა როგორც ახსენა თქვა თავისი ყოფა იმ გულაგის ლაგერებში, ასეთი შესანიშნავი პროზაული ნაწარმოები აქვს და ახლა ჩვენ წერილთან კავშირი ალბათ 6 რიცხვისთვის ამნიშნავს იმ სიტუაციებს და 100 წლის თავს. Ну თანამედროვე ახალგაზრდებიდან ვინ შეგვიძლია აღნიშნოს ჩვენ ახოს ხრიდონის ქართული საბრძოლო ხელოვნების ასე ვთქვათ ფესვების საფუძველზე აღადგინა ეს ხრიდონის ფედერაცია მოგრიმ ჯერნიშვილმა ჩვენმა მოგვარებმაში პიროვნებამ. დიდი რაოდენობა ახალგაზრდები იზრდება იქ ქართულ საბრძოლო ხელოვნებას სწავლობენ და პატრიოტულ აღზრდას იღებენ. შემდეგ ყავდა ჩვენ ახალგაზრდაში დაღუპული კაკაბელი ბადრი ჯედრიშვილი, რომლის მემორიალური დაფა გახსნეს ამას წინათ. ჩვენ ტექნიკურ უნივერსიტეტში მთელიცხება ჯედრიშვილებისა პროფესორების, ზოგი არქიტექტორი გახლავთ, ზოგი ქიმიკოსი, ზოგი ინფორმატიკის სპეციალისტი და რას ვეთქვით მე ახალგაზრდა თაობას, რომ ინტელექტუალური პოტენციალი გენეტიკურად მოგვდგავს საკალათ მაღალ დონეზე, შრომის მოღვარება მოგვდგავს და მოდით ეს გამოვიტანოთ თქვენი ჩვენი მშობლიური ხალხისა და მშობლიური მიწა-წყლის
განვითარებისა და კეთილდღეობისათვის. Კი ბატონო, კარგია უცხოეთში სასვლა, სწავლის მიღება, მაგრამ მეტყობინ რომ ჯერერთი აუცილებლად ბაკალავრიატის დონეზე ქართულმა კაცმა კედრიშვილი იქნება თუ ბრეგვაძე იქნება თუ სხვა საქართველოში დაამთავრო, ცოტა მომწიფდეს როგორც პიროვნება, შემდეგ მიიღო სპარტო განათლება, იმდენად მაგისტრატურა, დოქტორანტურა და შემდეგ რაც მიიღებს ამ განათლებასა და დააგროვებს ცხოვრებისეულ გამოცდილებას, არ მიატო სამშობლო, დაბრუნდეს და თავისი ცოდნა, გამოცდილება, ენერგია და ჯანღონე მოახმაროს საქართველოს დაცვას და მის წინაშე წასვლას. ძალიან ბევრი არის განწყობილი, ახლა უნდა წავიდე და საზღვარგარეთ ადგილი ვიშოვო და მე ვეტყოდი ახალგაზრდებას, არ ამარტო ჭედლიშვილებს, არამედ სულ ყველას ქართველ ადამიანებს, ვიღარ დარჩება საქართველოს ადამიანი, ვინც ცხოვრობს იმ აზრით, რომ ახლა წავიდეს ის ან ევროპის რომელიმე ქვეყანაში ან ამერიკაში, გადაიხვეწოს, იმიტომ რომ იქ უფრო იაფია ზეხვი, უფრო იაფია ბენზინი და ეს ნიშნავს იმაში, რომ ადამიანი კი არა ხარ, შენ უკვე ხარ რაღაცა მომხმარებელი, რაღაც, ნუ არ მინდოდოს, არ მინდა შეუცხობის მიხედება. Შენ თუ ადამიანი ხარ, შენ თუ პატრიოტი ხარ, შენ თუ ვაჟკაცი ხარ და ერისა და შენი ფუძი არ უნდა მიატოვო, მიიღე განათლება, მიიღე კვალიფიკაცია, მიიღე კარგი ცოდნა, ცხოვრებისეული გამოცდილება და არ მიატოვო შენი სამშობლო, დაბრუნდი და ეს ყველაფერი მოახმარე შენ ქვეყანას. იმავე შემთხვევაში ის ყველაფერი ეს არის, აი არაფერსაც წარმოადგენს უკვე. ყველა ვიძახით თავრობას ვაბრალებთ, მაგრამ თვითონ არ უნდა ადამიანს იშრომოს. თავრობის ბრალი არის ეკლესიაში რო არ დადის ადამიანი, ღმერთი არ წამს. აბადიეთ, იო. აი ყველაფერზე ფეხს წამოგრავს ჩვენმა მთავრობამ, გზარად ვარ გააკეთა. თავის ეზოში რო დაიმდროს თავრობა, თავრობა. თავრობა. ჩვენ ავართ ყველა, ჩვენ არავით ჯეთეს თავრობა. რატომ მომი მაინც არ არის გარჩული შვილო. მუშაობა ეზარებათ, არ უნდა შრომა. Ну, რა ვიცი ახლა, მე ბოდი შეხთი, მაგრამ მიტოებულია სოფლები, მიტოებულია ყველაფერი და ну მე მეც ვიცნობ ძართული ახლა მე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ რომელიც დედა წასული არის საზღვარგარეთ იქიდან ფულს აგზანის აქ ქემაინაკეთებდეს რამეს მისი შვილები ჩამასხას უნდებია ფეხფეხზე შემოდებული აქ მე გეტყვით ერთ ძალიან ცუდ მაგალითს მოვიყვან სამწუხარო მაგალითს მოგხსენებათ რომ შიდა კახეთი და განსაკუთრებით ქიზიყი ან კარდენახის დაგზელებაზე ანა გავაკირი შესანიშნავი სავენახი ადგილებია სოფლიოში უპრიმალესი ღვინობოდის კაცთელი ფაური მოყვანილი არჩეულობია დღეს ეკალბარსა და ჯაგნარსა გადავლილი იფაურობა კაციშვილი არ არის რომ იმუშაოს ვენახში ყველას არავის არ უნდა მუშაობა, თუმცა ახლა მეორე ისიც არის, რომ თოხი და ბარი უკვე ეს მე-19 საუკუნის შემდეგ, მე-20 და 21 საუკუნეში ვითომდე ცოტა ზნევი მოსახმარებელია, მაგრამ არ ტრაქტორზე უნდათ მუშაობა და არ ცდილობენ კიდე რომ. ბოდიშ მოგიხდით, სოფელში ადამიანი რომ დაიღუპება, დამარხველი აღარ არის. დამარხველი აღარ არის. აღარ არის. ხო და მე მეშინი ეცით რისი და ჩვენ მეუწოდებ ჩვენ მოგვარეებსაც და სხვა ყველა ქართველს რომ აი კახეთში დიდი აი ამ ალაზნის ველის გაყოლების შესანიშნავ ვენახებში ვიღაცა არ ჩამოვიდეს უცხოელი რამდენიმე მილიონ დოლარად მთელი შიდა კახეთის ალაზნის პირის ვენახები არ შეიძინოს და მერეში მოგვიხდება ჩვენ იგივე ჩვენ იმ მამაპაპის შთამომავლებს რომელთა სისხლი ჩააქციეს იმ მიწაწყლის დაცვას დაქირავებულ მუშებად მუშაობა მათემატიკა ჩვენ გვაქვს ახლა ამუშავებთ ასეთ პროექტს ახალგაზრდა ცოლქმარი რომელიც შეუგულდება რაიონში აირჩევა რაიონების მიხედვით მივცეთ სახლს უყიდით პირუტხს საგარმიდან მოიქნება და ყოველ თვეში 1000 ლარი იქნება ძალიან კარგი ფერფასის სახით მათ თუ 2 წლის მანძილზე ისინი შეინარჩუნებენ ამ პირუტხს და იქი ცხოვრობენ და იქნებიან მიიღებენ ამ თანხას. თუ ამ 2 წლის მანძილზე ისინი იმას გაყიდიან, ან რაიმეს გაყიდიან იქედან, მაშინ იქნება ჯარიმული სისტემა. რომ ბალადი 2 წლის შემდეგ შეუძლია. უბრალოდ ახლა არის ახალგაზრდა ცოლქმარი, რომელიც ამბობს, ვაი მე ცოლი რომ მოვიყვანო საწავიყვანო როგორ ხნა რა ხნა, სუფთა ხაერს. ექნება თმად ყველაფერი. ძროხა ქათამი ცხვარი რაც მიესა დაგება იმ რაიონს და პლუს ამას 1000 ლარი ექნება ოჯახს. რომ იქი ცხოვროს და რა თქმა უნდა ტრანსპორტი ახლა აი ასეთი პროექტი გინდა გავაკეთოთ, ამ პროექტით შევალთ როგორც თავრობაში, ისე ბიზნესმენებთან და რამოდენიმე ოჯახი თითო რაიონში წავიდეს, ამ ოჯახებიდან 50% რო დარჩეს იმ 2 წლის შემდეგ იქ, მაინც კარგი არის. მილიონობით თანხები იხარჯება რაში?
psihologiuri, răgat, ciudaros texti, muam zădot amistuș, muam zădot im, istuș muam zădet tâncalos. Lecție bici, șase tare bula, șecri bami milioane bici, harjeb amași. Ararise săciu, săciu orgialurat, mitzaze, muvipanot colaperi. Da, arbinez, azotit ca imit gajere bulu colaperi. Aia se picropro, este dalian cardi, itneba, da, se proiecte, una, soplem, da, i-a lăsat lebi. Azi da urați dolari, tu dai un și an mag de sfinat les. Arabi sunt, da, greul ia pe la peri. Da, e sună cea mai grădestă, ca mai grădestă pe la peri. Ce mi comuniste, mi dros, mă bat, e tu universitate, rodă un tarume, diplom sau nu sunt, da, urit, că sunt în zero, ca mă națile, și tu ai un șar. Mi nu sunt, da, diplom, da, e hla, mă bat, e diplom, și la rândă. Online regim și sau, online și chiar, și da, lăsul și nu, tabi s-o am trăgit. Im online și chiar, că și zis, că ți-a dat care a fost. Ai aseti ragațe, iar una a ftebodis. Isera care droșu popular, rogoruna mitirodis, adamieni, bodișoi, mă vihtie, la sua formativă, kada ce misro, rogoruna figură, upaso sau la ei, și da luțul și eu. Upaso hoda, pe la peri. Scheliți ca limba ciuhub, dar apel ziar nerviul lui. Armoc sunt sumaiu, tavi supleva. Risi tavi supleva. Ruarează omne, fi masu sau grob. Desar, tavi supleva. Mă bat de, n-a chiar tăi rog tăi rog, să rog bine, n-a chiar bine tăi rog. Că chip zero fkiri, ai să chip lari, tu lari, virge ige. E saris. Adam ia ne sultrul meu ca ftea, mi-e regat atât de bici atu calia. Dar o dei bate bate, crandi ru, aki ma zis bici ru ariția. Mas vede idan kide gine cu storian de heroism, kide cartul e na șeura. Arari se hla me. Vodi șuhti, cartul, așcați, oasadzem, șuhti, dat, gamu discome. Im Europi, dan, șeguzlie, gadmovi, botis, cargi, asfaltis, dageba, turațari, da, stomar, maspidlobas, oașcațobas, cors, kmars, adaces, cargi, da, și dale, culi și eu. Mie uțhole, ce am umdia, stomrat, da, ca curve buliarie. Las la barogo, șenihti, puls, o, e scoala peri, ce niera, supraze, mă uitane, o. Da, gonia, tu imi-ai făcut ragați ca bine, bune, da, nu e clar. Matite se smehe, nu e clar. Amitom, are si se tira, va traga cevi, ar nu mu ahui, cartul gaz. E clar, me, și le zgheb cevi, are un politicos și da, verto și orsul, mi zgad mara. Chite un sunt agaz, mai zgâce, sau mai și ce trebuie, dar ce ce acum. Pe națiune, ce un premier ministru. Te dați pizzaul. Sorat sau grops. Ce ni-a dat se sebit. Ne rogoriți, tu mă opționu, arase te mimihe, ce zgârci. Tu ar mă nu da mâna, uite, ratogina, rugarda, cuna. Da, mere mitra, radoș, da mai interesă ca pe vid. Tribuli, da, ce am apăut de acolo, mi-am ușa vira, ați răgat să-i fac pe te mi-e vida. Roda ureche, vei ce am mâna, mi-a fost la fac pe te povedre. I germanii le-au răgat să iz carhana sau i padara ca uxniat, da, oi la potoli, tu girai mes potoli, iar se vops, mi-a șa că și cunia, namas, abare venit, da, sonit abarevende tu kirai miari ga qualaperi chveni tqidan sopilebshi khalk sakonili agarpas ro mozovos da shejavos qualaperi miakt zogi tsablebistvis zogi im samzadebende ise chogi brundeba rogorc 90-ianelebshi iqo tu ki sadmer kina da rame iqo gevitanat turkenchi da ekhla gubrundeba ikidan kam damzadebuli is avitom chven ar shegvezdi dagumzadebia amdeni potentsiali konda Cnela, ciuiani, adamiani, stilop, s-a zbargaret, s-a vidit, da, ik hteva mere biznesmen. Esco, șeile va gachete, s-a dilze. Resursi va, mi tu metes, s-a cartoloș, iseti, zlieri, resursi, hidangina, nebidangina, hidangina, hella prizganari, unicaluri quebi vaus. Esco, șeile va, martle, la, ce în tauroba m-a zbogidos, hella, ca ahalisos. Tu nu dei, cada sa cadevie, im de neah, tu nu dei, cu cuismote, hoarame, cu manga de sa cadevie, anza artme. Credeți rol, cu apenele s-au agebent, tu și să-i dai modi, se scoate, cine ti dă? Da, tu ce nu are acolo? Ei, mulți și de, ce nu e, Chris, Armobeli, firme, gata, tărta, supăr. Ei, mulți și atura și marmali logo, istor ne salie ce, pentru mama de e, ce te-ai marmali logo?
Cargi bolos situat, să lăsați etpet, mă rog, să da, deci să da gata oer, ce da. Are o șansă, are o șansă, e buli da namo. Uza tot, ers da ers rom. Ma da rom tot, pe la mai mult gaga șarot. Tevandrul de sacșe, vi trebuie tu isau pe ce ani gvari șe sacșe, vi isau pe tine zero vașe net. Tazars. Вот хау, парвасам, арацам. Ты его смонатили оба. Майнц, ми его таям тазрис пшени волаш. Миаруйцы, гварс асети пцкинвали, Тванели хавс, агер профессор Эль хавс, асети халки хавс, он да ткен Эль Тванечи, социальный проект, тебе мы угони, гачеру, углу халки сдахмали, если он на его срок. Арски, ики беври асети. Тири мадлуба минда, мугахсен от Богзане висатвис, დიდი მადლობა რომ მონაწილეობა მიიღეთ, დიდი მადლობა მინდა ჩვენს მაყურებელს გადაუხადო, ბოდიში მინდა მოუხადოთ ცოტა გავცხარდი და კარგად მზადდებოდეთ შემდეგ გადაცემამდე.